ჩაერთო, კი. ჩვენი დავედით. იგი ცოტა ოდნავ განსხვავებული მოცემულობა გვაქვს. ამინთან დაკავშირებით. რაღაც დოზით ცოტათი იწვი მაგიდეს ბათუმში, რაც ძალიან საინტერესოა. მოკლედ მომავლის საქართველოს უბრუნდებით ცოტა. კი ბატონო. დაუბრუნდით რაღაც პერიოდი შესვენება გქონდა, რაც ნაზიოსის დამსახურება იყო, უმეტესად, იმიტომ რომ წავიდა ქალაქიდან და თბილისში ბრძანდებოდა. ნაზიოსის მალე შემოგვერთდება, ჩვენი გუნდი ისევ გზაზეა. ისევ საქმეშია და ისევ მომავლის საქართველოს ვესაუბრებით. სად ვართ ცოტა ესა? აქ ქუჩაზე ვართ. ახლა ვართ ბაგრატიონის ქუჩის ახალ ნაწილში. ნუ ახალი ჩვენთვის ალბათ, იმიტომ რომ ეს ალბათ დაახლოებით 15 წელია რაც გაიჭრა. აქ გზა იყო, ოღონდ ვიწროდა რაღაც სახლებს შორის გასაძრომი იყო და ასე შემდეგ. ის ნაწილი ახლა რომ საიდანაც დავიწყეთ, საერთოდ არ არსებობდა იქ რაღაც კორპუსებს შორის გასაძრომი იყო, რამდენადაც მე აღმოჩენებელზე ვცხოვრობ. მახსოვს რომ იქ რაღაც მოკლეზე გადასასვლელი იყო და მე რაღაც ისე გეგმარებით და რაღაც სპონტანურად გაიყვანეს ეს გზა. ანუ დაგრძელდა ბაგრატიონის ქუჩა გაცილებით, იმიტომ რომ ბაგრატიონის ქუჩა იქამდე ჩვენ ვიცოდით, რაღაც ჭაობთან ასოცირდებოდა და ახლა რაღაცა ვიწრო, არაფრით განსხვავებული ან განსაკუთრებული ქუჩა იყო და უცებ რაღაც ეგეთი გაფართოება მოხდა ამ ქუჩის, ხო, ანუ რაღაც ესე მახსოვს მე. ხო და იმის გამო რომ სააკაშვილის დროს დაიწყო. ხო, იმის გამო რომ გაფართოვდა, ნუ რაღაც თავიდან დაგეგმარდა იმის საშუალება გაშლა, რომ უფრო ფართო ქუჩა ყოფილიყო და აი ეს მონაკვეთი აღმოჩენებლის ახლოს სტადიონამდე, სტადიონის გვიანაშენდა და იქ მის რა ქვია ხელოჩაურის მიმავალ გზას რა ქვია, ჭარხის გზატკეცილი ხო? ხელოჩაურის მიმავალს კი. ხო, ის საერთოდ ახალი მონაკვეთია და იქ შენობებიც კი რომელიც გაჩნდა, ის არის რა ქვია, საერთოდ ახალი შენობებია. ნუ რაც არის მნიშვნელოვანი ამბავია, ხო? როდესაც ქუჩა გაფართოვდა, ერთი შეხედვით არაფერი არ ხდებოდა ამ ქუჩაზე, ხო? მაგრამ ძალიან მალე, რა თქვენ 10-15 წელი ძალიან მალეა, გაჩნდა მაღალი კორპუსები, გაჩნდა კლინიკები, ბიზნესები, აი ქუჩა ფაქტიურად ძალიან აქტიური სამრეწველო ქუჩად იქცა. არა მარტო თქვათ ის მონაკვეთი ახლა საიდანაც მომდივართ, არამედ ის სადაც ახლა შევალთ, ქუჩა გაფართოვდა მთელი რიგი, აი მაგალითად ლუკა ასათიანი მელიქიშვილი თავდადებულის ქუჩა კიდე იქეთ ფერისკენ, საერთოდაც აიღეს გზის პირას თითო სახლები, ანუ თითო მწკრივი სახლების. და იმის ხარჯი არის გაფართოებული, მე იქვე ახლოს ცხოვრობდი, ახლა ისე გამოვიდა რომ ქუჩის თავში და ბოლოში სხვადასხვა პერიოდში ცხოვრობდი, მაგრამ იქ იყო ჩვეულები პატარა ვიწრო ქუჩა იყო, იმდენად ვიწრო რომ ეს თავდადებულის ქუჩა, მაშინ შავმიანის ქუჩა იყო გაცილებით ფართო იყო, ვიდრე ეს მაშინდელი ბაგრატიონის ქუჩა და ახლა არის პირიქით. ის ხალხი საერთოდ არ ვიცი, მე ბევრს ვიცნობდი, იმიტომ რომ ჩემი მბანი იყო იქ აღარ ცხოვრობს, ახლა მე დიდი ხანი აღარ ცხოვრობ და არ ვიცი რა ბედი ეწია, მაგრამ ცხადია რომ ეს რაღაცა სერიოზული ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტი იყო, როგორც ჩვენს მერიას უყურს ამისი თქმა. ხო, და მე იმის თქმა მინდოდა, რომ ქუჩას არ აქვს ანუ რაღაცა ესე ისტორიული მნიშვნელობა, ასე დიდი დაჭვირთვა მიმართულებით არ აქვს. ხო, იმიტომ რომ გვიან ჩამოყალიბებული ქუჩა არის და იმის გათვალისწინებით რაც ვიწროც რო იყო, ხო, ანუ ამასაც გულისხმობს რომ მივათვალო და თან ის მომენტია რომ დღეს ჩვენ ვიღებთ ამ ვიდეოს მომავლის საქართველოსთვის და გაჩვენებთ, ანუ არა მარტო ძველი ბათუმის ქუჩებს გაჩვენებთ, ხო, ანუ ამეთ შეოლები ანუ რაც ახალი ქუჩებია, რაც ახალი დაგმარებულია მიმართულებით და ეს გვინდა სხვადასხვა პერიოდში შემდეგ გაჩვენებთ კიდე სხვადასხვა ქუჩებს, რაც აი 100 წლის შემდეგ უკვე განსხვავებული და მნიშვნელოვანი მოცემულობა იქნება, ხო? აი ამ ადგილს ვამოვდი, მაგრამ ახლა ვართ მიჭირს ისე სიმართლეობით რა ქვია დაბადებული გაზილი, მაგრამ ცნობა მიჭირს, იმიტომ რომ საერთოდ სხვა სახლები არის. აი სადაც ვართ ახლა ეს ქუჩა
აი გაცილებით ფართი არის, ვიდრე თქვა აი ეს თავდადებულის ქუჩა, რომელიც გადავკვეთეთ. ხო, აქ იყო 1 და 2 სართულიანი სახლები, რა კი ბატონო, ეს რამდენადაც მე მახსოვს, ის ადამიანები ალბათ ყველაზე ძველი, ვინც ჩემს უბანში იყო, ალბათ ომის მეორე მსოფლიო ომის მერე არიან ჩამოსახლებულები და იქამდე სავარაუდოდ არც იყო ისეთი ინტენსიური ან რაღაცა ქოხების დონეზე იყო განაშენიანება. ალბათ უნდა თქვათ, რომ სადღაც ომის მერე არის ქუჩა ჩამოყალიბებული. ისეთი რაღაც ძველი არქიტექტურული შენობა ახლომახლომდე არ მახსენდება. იმიტომ რომ ბაღი, რომელშიც მე დავდიოდი, უბნის ბაღი არ იყო ძველი, სკოლა მამაჩემის აშენებული იყო, ანუ მე რო შევედი სკოლაში, სადღაც 1-2 წლის აშენებული იყო, ეს არის სადღაც 80-იანების, 70-იანების ბოლო. მე მახსოვს პატარა ვიყავი, მაგრამ აქვე ახლოს ხოდა დავდიოდი ამ სკოლის მშენებლობაზე. მამაჩემს ვაკითხავდი ხოლმე ბაღის ასაკში ვიყავ. ეს რა ქუჩაა შოთა? ეს არის სულაბერიძე. სულაბერიძის ქუჩა. ალექსანდრე სულაბერიძე, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ ადამიანს. საინტერესო კიდევ, ხო, ნუ სანამ მე არ ვიცი თუ შეეცვალა სახელი, მაგრამ ჩემს ველში მოდი ბოდო ხო? მეც ალექსანდრე სულაბერიძე ბატონო წერია. სანამ აი ისტორიას მოყვებოდი უშუალოდ ალექსანდრე სულაბერიძეზე, ანუ ეს ქუჩა ამ ქუჩის დიდად ტრანსფორმაცია არ მოხდა შოთა, ხოლო შუა ზოლს თუ არ გავითვალისწინებს, სხვა მხრივ დიდად გახსნა ტრანსფორმაცია არ მოხდა რა. ხო, ქალაქ ეგმარებას ის დამახასიათებელი ნიშან-თვისება აქვს, რომ ქუჩათა ქსელი ძირითადად არ იცვლება. არ ცხადია გამონაკლისებები, ახლაც გვაქვს მაგალითად ქუჩები ქრება და ჩნდება ასეთი მაგალითები, მაგრამ თქვა თუ ქუჩა თუ გაფართოვდება, ან შევიწროვდება, ამის მაგალითებიც გვაქვს, თორე ძირითადად ქუჩის ქსელი არის იგივე. მე მქონდა ახლა გიარამიშვილმა მაგალითად ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი ჩაატარა, ჩვენ ვეძებდით ქართული ეკლესიის, წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას, რომელიც დაინგრა 1929 წელს შუა ქალაქში დღევანდელ გორგილაძის ქუჩაზე და ძველი და ახალი რუკები, ანუ ძველი რუკა და გეგმა რო დავადეთ ერთმანეთს, ნუ რაღაც დაახლოებით ვიცოდი სად იყო მდებარეობას ვეძებდით, უბრალოდ საძირკველს მიწაში რაც იყო და აი რა გითხრა, ფეხი დაადგა რა, აი დადგა, მე საძირკველზე ვდგავარ და გავთხარ და საძირკველი იყო. ანუ რამდენიმე სანტიმეტრის სიზუსტით დაადგინა ეგ ამბები. ანუ ეს რაღაც თვალსაზრისით არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძებნას მკვლევარებს რაღაცა თუ გიჭირდება, ამ შემთხვევაში როცა ყველაფერი განადგურებულია, მაგალითად, როგორც ბათუმის შემთხვევაში, ბევრ ამაში ხელს გვიწყობს. ხო, ანუ სულაბერიძის ქუჩაზე ერთი კარგი რაც არის კიდევ, ხო, ეს არის სახლებიც არ შეცვლილა, ხო, დიდად. რაღაცა 1 და 2 სართულიანი სახლები იყო და უმეტესწილად რჩება ჯერჯერობით. იქ უკვე შესულია დეველოპერები და დიდი ალბათობით დიდი დრო არ უწერია ომის ტრანსფორმაციას, მაგრამ უმეტესწილად მაინც რაღაცნაირად რჩება. კი ბატონო, აი მაგის კარგი მაგალითი არის საბაგირო გზა, რომელიც რამდენიმე წელი უკვე ჩვენს ქალაქში მოქმედებს, რომელიც ჭაობით, ანუ ბათუმ-გორიდან არის მამდე, რა ქვია, სვის სანაპირომდე, ჭავჭავაძის და გოგებაშვილის ქუჩების კვეთამდე. და აი ამ ადგილს გადაული ძირითადად, როცა და იქიდან კარგი საშუალება სხვა შორის არის. კარგი მოვალთ. აი ეს გვაქვს ძველი სინაგოგა, რომელზეც ერთი კედელიც აღარ არის დარჩენილი, ისა დაანგრიეს და სხვათა შორის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ხუთს არაპარწმუნებს საერთოდ რამენერად შეინარჩუნოს, გასაგებია რა მიზეზითაც. იმიტომ რომ ეს ღია თქოს ამის დასამალი და მოსარიდებელი არაფერი არ არის, ღიად არის გაცხადებული, რომ აქ უნდა დაანგრევა და კორპუსის ჩადგმა, რაც სისხლისამართლის დანაშაული არის ესე. და ასე ბევრ რამეზე ვლაპარაკობდით ერთდროულად და ხო ჭაობი არის ისა რომ გვიან ჩამოყალიბებული არის გვიან სულისმო მე-20 საუკუნის შუა წლებში და ბევრი შენობა დღესაც რომელიც თავდაპირველი განაშენიანების დროს არის აშენებული. სამთავრო ავტობუსის გაჩერება პლაზასთან გავა. ნაზიუსი გამოჩნდება ახლა კადრში და საქართველოს ეცოდინება ნაზიუსი როგორია. აი, წვანე ჩანთი თუ წვანე ესა მაისური თუ სწორად. ნელა. ისე მოგესალმებით მომავლის საქართველოს.
ჩვენი გუნდი ისევ საქმეშია, ისევ ერთად ვართ და ისევ ძველი ბათუმის კი არა და ეს მისალმება რა სიშოს ახლა რაც შევწერეთ ის არის ამის ნაწილი არ არის თუ ორჯერ ვესალმებით ორჯერ ვესალმებით იმიტომ სხვადასხვა დროს არა ვესალმებით იმიტომ რომ ნაზიუსი შემოგვიერთა რა ამის აღნიშვნა მინდოდა შოთა მარმადროვა ანუ ნაზიუს აი ნაზიუს სალამი დილამშვიდობის ხალხო მომავლის საქართველოს ეს სპონტანურად დაუგეგმავად ვიწყებთ ხო გადაღებას ბაგრატიონის რაღაც გარკვეული ნაწილი გადავიღეთ ვიყავით უკვე კი ეგ რომ წამოვედით თან ჩავრთეთ ხო და რა არის იცი ის რო არ გამოგვივიდა მაშინ რაღაცა კადრები ვერ გადავიღეთ კარგად უძოლდა თუში ცოტა ახლოს მოდი და უი რა მე მაქვს მიკროფონი ხო ჩაგვირთო მათხოვით ეს შანთა და ის მიკროფონი შენ კონდეზე ჩვენ ახლოს ვართ შენ ისა იმაზე ჩავწეროთ თუში შენი ხმა რომელი ჯერ არ გამომიყენებია და შენ იქნები პირველი ვა პირველი ხამისაფრად ვიცარგებლო არ ვიცი ახლა რაზე უნდა ეთხოვოდეს რომ ეს იწევს მაგრამ ამ უნდა იწევოდეს და ახლა რომ მივდეიცებს შემდეგ აი რომ გავჩნდებით ალბათ შემდეგ აი როგორ მიხვდე ის რომ კონდეს ამ კომპიუტერი მესმის წითელი ანთიასე კი აი ერთად კონდეზე ჩაწერე და ისიც გამომწვევა როგორი საინტერესო მიკროფონია რაღაცა მომეწონა ხო ის არის რა ქვია პირველად ვიყენებ ახლა ნახავთ როგორია იდეაში უკვე ჩაწერა მიდის კი დაწყებული გვაქვს კი ცოტა უშუალოდ საინტერესოა ანუ ეს საინტერესო უბანია ძველი ბათუმის ანუ ისტორიული ბათუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უბანია სხვადასხვა ხიდი არის ახალი ხიდია ახალი უფრო დაანგრიეს ის ძველი და ახალი ააშენეს ამას რაღაც თავისი სოციალურ-პოლიტიკური მიზეზები ჰქონდა თავისი დაწარდანგრეულა ის ხო საინტერესოა თუ იცი შოთა რომ არა რა ვიცი მე მგონი რომ დაანგრიეს ის ძველი ხიდი ნაზი შენ გახსოვს რომ ეს დაინგრა აბაშიძე რომ დაინგრა არა ეს მიშას დროს დაინგრა ეს მე მეგონა იმიტომ რომ აბაშიძე ხო ხიდებს ანგრევდა და მეგონა აბაშიძე დაინგრა მიშას დროს დაანგრიეს ეს მიხეილ სააკაშვილის დროს და მაშინ და შენ კოცებმა ეს ხიდი თავიდან გააკეთეს თავიდან ააშენეს უბრალოდ განსხვავებით რომ სხვანაირი კონსტრუქციით არის გაკეთებული ანუ გაცილებით ადრე გააკეთეს ხიმინჯებზე რაც ფაქტიურად ხიდი იყო ჰაერში და ახლა გრუნტი დაყარეს და გააკეთეს რაღაცა ბორცვი ეს იმის საშუალებას მოგცემდა რომ ხიმინჯებზე რო ყოფილიყო რომ რაღაცა ქვედაცივცის გამოყენება შეიძლებოდა არ ვიცი სამრეწველო მიზნით ანუ რაციონალურად იქნებოდა უფრო ათვისებული ხო ტერიტორია ტექნიკურად ისე უფრო რთული იყო და ასე უფრო ადვილი და შესაბამისად ვიცი ჩვენ ახლა ვიდეო თამარის დასახლებაში ბენზეს უბანში თამარის დასახლება კი ოფიციალურად ბენზეს მაგრამ ბენზე ხო ვერ საათიან მოყავს ხო წეგან მინდოდა მე თქვა ისა ბაგრატიონის ქუჩა გამოვიარე და ბაგრატიონის ქუჩის ძველი სახელი არის კოკინაკი ასეთი უცნაური სახელი აქვს ბაბუა ჩემი რომელიც მაგ ცხოვრობდა სადაც ერთად ცხოვრობდით კოკინაკის მოიხსენიებდა ამ ბაგრატიონის ქუჩას და მეგონა რაღაცა ისეთი სიტყვათა შეთანხმება არის რაღაც ცოტა ხუმრობას გავდა მეგონა მე გაცილებით გვიან ინტერნეტზე რო გამოჩნდა დავგუგლე და აღმოჩნდა რომ ვიღაც გმირი მფრინავი არის გვარად კოკინაკი რომელიც აღარ მახსოვს მაგრამ რაღაცა ბრძოლაში დაიღუპა თუ რაღაცა და წარმომავლობით სადაურია ეს გვარი ქართულ გვარს არ გავს არა ქართული არ არის მაგრამ აი რომელიღაცა მოკავშირე რესპუბლიკები და რომელიღაცა არის არ ვიცი რაღაცა შუაზია მგონი ახლა თავს ვერ დავდებ შეიძლება მიშლებოდეს მაგრამ ეს მახსოვს რომ ისე ხო რა ქვია მფრინავი იყო და გვარი ნამდვილად არსებობს და ერქვა ამ ქუჩას ბაგრატიონის ქუჩას და მერე დაერქვა ქართველის პეტრე ბაგრატიონის ახლა პეტრე ბაგრატიონი რამდენად ქართველი იყო არის თელი თავისი ცხოვრება და სიცოცხლე შეწირა რუსებს დაიღუპა კიდეც მათთვის ომში და
რუსებს ძალიან არ ვხვართ კიდე ყველაფერთან ერთად. არც სიცოცხლეში გავმართლა და არც სიკვდილში. სიკვდილშიაც არ ქონიაო მეფე გიორგის ბედი. შეგვიძლია თქვა ბაგრატიონს. საბათ 90-იანებში თუ უფრო მერე მახსოვს რუსებს ჰქონდათ იდეა რომ ზარბაზანში ჩავტენოთო და გავისროლოთო და საქართველოში ვისროლოთო. ღმერთო თავიდანვე კაცი ჭამიები იყვნენ რუსები. დოსტოევსკის აქვს ერთ ნაწარმოებში, არ ვიცი ადრე ვთქვი თუ არა, რომ ნებისმიერი რუსი რო გადაფხიკო, შეგრჩება მონღოლიო და მონღოლებს კი არაფერს ვერ ჩი. ოღონდ თვითონ მაგათ ქონდათ რა ცოტა ისეთ მოაზროვნე ტიპებს რუსების მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება. ისე თუ თამარი დასახლებაზე ვაპირებ ალბათ ახლა დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს არის ნავთობ გადამოუშვებელი ქართლის კულტურის სასახლე იყო. და საერთოდ რაღაცა ძალიან დიდი და პომპეზური შენობა იყო. გიორგი ერქომაიშვილი არის არქიტექტორი. ეს არის აქ კულტურის ცენტრი ოპერატორი რაღაცა არ ვიცი. ეს ხო? შენობა. ხო და ეს მე იმან იმას და იმას შორის იყო ხელოვნების უნივერსიტეტი, რომლის დამთავრების პატივით მერგო მე. აქ სწავლობდი დიდო შოთა? კი, აბსოლუტურად. საქართველოში ორი დიდი შოთა ვიცი. ერთი რუსთაველი და მეორე ჩვენი აგერ. ჩვენი შოთა კუჯაბიძე. ნუ ახლა მე მგონი რუსთაველი მაინც უფრო პოპულარულია. ну ახლა იმან იმხელა პოემა მისცა დაწერე შენც. ხო? შენ ცოტათი კარგია რა. რუსთავის დაწერით არა, მაგრამ გადაწერა შემიძლია, იმიტომ რომ და ჩემს სამს გადაწერილი ბევრი ერთი ხუთი. მართლა ხო. ანუ რაღაცა ის ქონდა. რაღაც ისეთი ემოციური ბმა აქვს ალბათ, ხო? თუ რატო აკეთებდა? არის სხვადასხვა ახლაც ეს მგონი, ხან ყიდულობ ხოლმე რაღაც განსაკუთრებულად დიდი ზომის ალბომი და ხარისხიანაში ყიდულობ ხოლმე და ჩემითაც გამიგეთებია რაღაცა ის. მე ხერხება ეს რაღაცა ხელსაყრელი და ისე და პოლიგრაფია. მე მაგალითად ვიცი, ხო, ადამიანებს მოსწონთ ქართული ანბანის, აი დამწერლობა. ვიზუალური თვალსაზრისით, ხო? და ნუ ვეფხისტყაოსანი თავისთავად და რაღაცა ნუ აი ამ ერთიანობაში ამ რაღაც სიამოვნებას იღებენ ამით გადაწერით და რაღაცა შუქის და ისეთი საჩუქარი არის რაღაც. ხო, ძალიან ამაზია, ხო, ეს ხელწერა ამის რაღაცა ძალიან ამაზია. მოდი მოყვეთ ამ უბნის შესახებ. კალმით და მელნიცევს რომ ამ უბნის შესახებ მე ბევრი არაფერი არ ვიცი. ანუ ბევრი არც არაფერი არ არის იდეაში. ბევრი როგორ არ არის იდეაში არის, იმიტომ რომ ეს ნავთობი და ასე შემდეგ. ხო, არა, ნავთობის მრეწველობის შესახებ და ატომის და ნავთობის კავშირთან შედარებით დაკავშირებით შემიძლია რაღაცა იმოყვა, მაგრამ აი გეგმარება, განაშენიანება, შენობები, ამ თამაშის სასახლეში ურბანული თვალსაზრისი. ხო, ეგ არ ვიცი. ერთ-ერთი ვიცი რომ ძალიან ლამაზი შენობა არის, სახანძრო შენობა რო არის, რომელსაც არ ვიცი ძეგლის სტატუსი მიენიჭა თუ არა, იმიტომ რომ ძეგლის სტატუსი რაღაც თვალსაზრისით იცავს, მართალია კოცები ძეგლებსაც და მასაც დიდი ებრძვიან. ანგრევენ დიდი ვნებით, მაგრამ რაღაცა დონეზე მაინც არის. იმიშიში მაინც აქვს რომ მერე და დამიჭერა. მოდით შოთა მოვყვეთ ნავთობის მრეწველობის შესახებ, ანუ რა ისტორია გვაქვს, რა ვიცით, ვის სახელს უკავშირდება. ხო, ძირითადი განაშენება მაინც საბჭოთა კავშირის დროს მოხდა, ანუ ამ უბრალოდ საბჭოთა რუსეთის დროს. არა, საბჭოთა კავშირის დროს ეს არის 26 წელი, რომ დაიწყო ქართულშენებლობა. იქამდე ცხადია მრეწველობა, რა ვიცი, რამდენად დავარქვა, ნავთობის მრეწველობა ბათუმში არსებობდა. მრეწველობაში თუ იმას შევხვდით, რომ დაფასოება ხდებოდა ძირითადად ისა. რაღაცა არის რომ პოსტარული სახელოსნოებიც იყო, თუ რა ქვია მაგას, ქარხნები, რომელიც ნავთობის ალბათ პრიმიტიულ დონეზე კრეკინგს აწარმოებდა, ანუ ნავთობის კომპონენტებად დააშლა ნავთი, ბენზინი, რა ვიცი, მზეთი. მაშინ რა შეიძლება და დღეს რამდენიმე ათეულს ამზადებენ, მაგრამ მაშინ არის მაზუთი. ხო, ბევრი ამის ამზადებენ. ხო, მოკლედ ასე. ალბათ პირველი ის არის რომ ბაქოში აღმოჩნდა ნავთობი. ეს არის 50-იანი წლები, 19 საუკუნის და
რომ როცა მიხვდნენ ამის დანიშნულება რა იყო, აღმოჩნდა რომ ყველაზე ხელსაყრელი გზა მისი დანარჩენ მსოფლიოში გასატანად იყო ბათუმი. რამდენადაც მოვედით და გავეჭედეთ. მოდი გავთიშოთ. თუ არა. არა რა იყოს სალგინდა. გავგზავნოთ ჩვენ. ხალხი როგორი გაუწევთ. არა ამბავი მოყევი, ამბავი. ხო და სხვათა შორის სხვადასხვა მიზნით იყენებდნენ ადრე, მაგალითად იყენებდნენ სვამდნენ მაგალითად. ნავთობს. აი მე ადრე კი არა, ჩემს ახალგაზრდობაში გამიგონია საავიაციო ნავთობი კარგია და ლიოთო და ნავთობის საავიაციო ნავთი რაღაცა სამკურნალოდ იყენებენ, მაგრამ ნავთობს სვამდნენ, არ ვიცი ხარ, ალბათ სამკურნალო მიზნით, იმიტომ რომ ამ დროს არის აბა დასათრობა დარდალებდნენ. ამ დროს არის რომ ძიუმა მოგზაურობს მაშინ რა ქვია კავკასიაში და თქვა რომ ისევროპია. აღწერს სხვათა შორის ამ ნავთობის აღმოჩენის პროცესს როგორ აღმოაჩინეს რაღაცა ორმო ამოთხარის ორმო გაჩნდა არ ვიცი ახლა ზუსტად და ჩააგდესო ხრალი ასე არის ნათარგმნი წობა რაღაც ხრალი ცეცხლმოკიდებული ხრალი ანუ რაღაც არ ვიცი ფუჩეთში მაგალითად და რომ ჩააგდესო ცეცხლი გაშა და აღარ ჩაქრაო რა და მე დაიწყეს ამისი ამოღება და გატანა დანარჩენ სოფლიოში და ისე მოხდა რომ ბათუმი იქცა სოფლიოს ყველაზე მზარდ სამრეწველო ქალაქად დიდი წილი მე სხვადასხვა ადგილებშიც კი აღმოჩნდა ნავთობი მაგრამ პირველი მაინც ეგ იყო და დიდი წილი სწორედ ნახევარზე მეტი სადღაც სტატისტიკა არის 90 წლის ორსები 1890 წლის და ნახევარზე მეტი ბათუმიდან გადის ამან გამოიწვია ის რომ გაჩნდა ქარხნები სოფლიოში ყველაზე დიდარმა ადამიანებმა ბიზნესი დაიწყეს როჩილდი მანთაშევი ნობელი პალაშკოვსკი რიხნერი ახლა ეს გვარები ჩვენთვის უცნობი არის მაგრამ მაშინ რაღაც დედამიწას აზანზარებდნენ იმდროინდელი ოლიგარქები ფაქტიურად deep state-ის წარმომადგენლები სადღაც არის 30-ზე მეტი ქარხანა გაჩნდა მე მგონი და ამან გამოიწვია ძალიან დიდი რაოდენობით მუშახელის მოდინება ძირითადად გურიიდან და იმერეთიდან ზემო აჭარიდანაც და როგორც ხდება ხოლმე დიდი რაოდენობით ჩვენოთ აი მათ შორის პარალელური ქუჩები და მე შემდეგ გავიდეთ აი მუშახელი ბევრი ახალგაზრდა ჯანიანი ადამიანი რომ ერთად იკრიბება, იქ რაღაც სხვა რაღაცეების განხილვაც ხდება და დაიწყო შეუქცევადი პოლიტიკური პროცესები და ეს დაიწყო ბათუმში. გულისხმობ არის სოციალისტური რევოლუცია უნდა დავარქვათ ხო. რომლის ერთ-ერთი მამამთავარი რაც უნდა დაუმალოთ, კიდე არ გინდა იყო მაინც იოსებ ჯუღაშვილი, რომელიც ჯერ სტალინი არ არის. ჯერ ჯუღაშვილია. რაღაცეები მის კისერზეც არის, მთლად ახლა თვითონ არისო, ბევრი რაღაცა მე საბჭოთა პერიოდში დააბრალეს. რაღაცა კაფიცებები, აჯანყებები, ტერაქტები, მაგრამ ყველაფერი მისი დამსახურება არ არის. და ეს მე სადღაც უკვე 1909 წელს კალიფორნიის ნავთობმა დიდი კონკურენცია გაუწია ფასები დასა ბაზარზე და დიდი კრიზისი დაიწყო და საქმურად დარჩენილი მუშახელი კიდე უფრო რევოლუციური განწყობით იყო შემართული 1905 წლის ისა რევოლუციები ვიცით და შემდეგ პირველი მსოფლიო ომი იწყება, რომელსაც ცხადია უკვე მეორე მსოფლიო ომის დროს დაერქვა პირველი მსოფლიო ომი და ეს წყდება ყოველ შემთხვევაში უფრო აქტუალობას კარგავს. ბათუმი უფრო მნიშვნელოვანი არის ამ დროს, როგორც ერთ-ერთი გადიოდა აქ საბრძოლო მაგისტრალი, მოიცა რა ქვია ზუსტად სახელი აღარ მახსოვს. ფრონტი, კავკასიის ფრონტი თუ არ ვცდები. იმიტომ რომ ახლოს იყო ფრონტის ხაზთან, კი ბატონო. და სულ რაღაც რამდენიმე დღეში 30,000-იანი ქალაქის მოსახლეობა 130,000-მდე გაიზარდა იმდენი დევნილი მოაწყდა ქალაქს. და შემდეგ უკვე როცა რუსული ოკუპაცია მოხდა 1921 წელს
ამაზე დაიწყეს თავიდან ფიქრი. ბევრი რაღაცა გაგრძელდა სხვათა შორის როჩილდიების და ნობელების იგივე სახელებს ეძახდნენ. ცხადია მოხდა ნაციონალიზება ყველა საერთოს. ოღონდ ეს არის უფრო 20-იანი წლების 27 წლამდე ნეპი. ეს იყო ახალი ეკონომიკური პოლიტიკას ეძახდნენ, სადაც კერძო საკუთრება კიდე დაშვებული იყო რაღაც 1927 წლამდე და სადღაც 26 წელს იწყება გახნის მშენებლობა, რომელიც მასშტაბით მგონი მეორე იყო სიდიდით მთელს მაშინდელ საბჭოთა კავშირში. და აშენეს ამერიკელებმა, რაც არ უნდა უცნაური იყოს, ამერიკული ტექნოლოგიით, ამერიკელმა ინჟინერებმა რაღაცა ძალიან დიდი ციფრით სახელდება რამდენი ადამიანი მუშახელი იყო ჩამოსული. საერთოდაც მგონი 100,000 იყო მთელს საბჭოთა კავშირში. და რამდენიმე ათეული თუ ასეული თუ ათასეული ახლა ზუსტად ციფრებს შეგოდის მოვიხდი, ქარხანა აშენდა საბჭოთა კავშირში. ამერიკელების მიერ, რომელმაც რეალურად გადაარჩინა ეს ქვეყანა დაღუპვას. დასაღუპი ქვეყანა, ისა გენრი დოლიძეს აქვს ლექსი. ეს გამახსენდა დასაქცევი ქვეყანაოს უწოდებს. იცი რა, სადღაც აქ არის ნობელების მუზეუმი თუ რაღაცა, ხო? ანუ ესე იგი ნობელების და როჩილდების გვარი არის საქმიანი ბათუმის საქმიანი ისტორიასთან ძალიან დაკავშირებული, ხო ასეა? ძალიან მჭიდროდ. ხო და რა გამახსენდა ახლა იცი თანამედროვეობას რომ მივაბად. ესე იგი, აი ეს პოლიგონის განვითარებაზე ხო რამდენი ხანია, ჯერ ის ნაცები ხო იძახდნენ რომ პოლიგონის, გონიოს პოლიგონზე ვლაპარაკობ. ხო და სამხედრო ნაწილი იყო რაღაც. ხო და ეხლა მე კიდე აი ისე რა ქვია, ქოთების პერიოდში დაიწყო მაგაზე ლაპარაკი და მე მახსოვს რომ რამდენიმე წლის წინ როჩილდების კომპანიას შეუკვეთეთო. ღარიბაშვილი ამბობდა კონცეფცია გონიოს პოლიგონის განვითარებისო. ხო და მე ეს რაღაცა მოვიკითხე, ეს რაღაც მაინტერესებდა რა გაკეთდა და არსად არ ჩანს მოკლედ ეს კონცეფცია, მაგრამ ფული გადახდილია, წარმოიდგინე რაღაც $1,000,000 დოლარზე არის ლაპარაკი თუ დოლარზე ხა ზუსტად აღარ მახსოვს. აი მე არ ვიცი არ მინდა რომ თქვა. ანუ ეს როჩილდები ისევ არიან, მოკლედ აი ის ხმა მინდა რა, ამ ჩვენს რეალობაში დღესაც რაღაცა კავშირი არსებობს რაღაც ამ კომპანიასთან. პირველად ვარ ამ ადგილას შემიძლია დავიფიცო იოსებ ბრიშაშვილის პირველი ნომერი. ხო და ეს რამ კიდევ ეს ხო მე-19 საუკუნეში ხო პორტო ფრანკო გაჩნდა ხო? ბათუმი გახდა ხო? ხო და ესეც ნავთობის ამბავს ხო არის უკავშირდებოდა რამენაირად, თქვა რაღაცა ხო არ მიდიოდა იქიდან გადიოდა რამე არ ვიცი, მე არ ეს ისტორია არ წამიკითხავს და პორტო ფრანკოზე თუ უნდა ვილაპარაკოთ, არ ვიცი, გამიჭირდება მოკლედ თქმა. ნავთობს არ ვიცი პირდაპირ არა, ირიბაცხადია უკავშირდება, მაგრამ პორტო ფრანკო არის თავისუფალი პორტს ნიშნავს და ეკონომიურად გულისხმობს თავისუფალ ეკონომიკურ ზონას. და ბოდიში სადღაც წავიკითხე, რომ იმ აი ამ არეალში, შავი ზღვის არეალში მეორე იყო, პირველი იყო სევასტოპოლის, ესეთი ღრმაწყლოვანი, სადაც ესეთი მასშტაბის გემების შემოსვლა შეიძლება და მეორე ბათუმშიო. მოკლედ პორტო ფრანკოს გაჩენას ჰქონდა პირველ რიგში პოლიტიკური მიზეზი, იმიტომ რომ რუსეთ-ოსმალეთის ომი რო დამთავრდა, მე მგონი ისა ვართ, ჩავიკეთეთ. ეგარ გავდივართ. კი ვიცი გზა გასული, ფიქრე რომ აქედან შემოვიდე და სხვა იქ გაგძრებით? ორბურბალზე კი. ორზე შეიძლება. ხომერე შოთა? რუსეთ-ოსმალეთის ომი რო დასრულდა, შედეგადაც ბათუმი დარჩა რუსეთის იმპერიას. ბერლინის საზავო კონფერენცია, რომელიც იმდროინდელი გაერო ალბათ არის, ბათუმი გამოაცხადა პორტო ფრანკოდ. პორტო ფრანკოს ის თავისებურება ჰქონდა ორი ძირითადი თავისებურება. ერთი ის, რომ საქონელი შემოდის ბაჟის გარეშე, ანუ იაფად, შეგიძლია იყიდო. ეგრეთ წოდება duty free იყო ფაქტიურად. კი, duty free. დიდი კარგო, როგორა დიდი ტვირთების duty free. და გატანაზე იყო დიდი გადასახადი. ეს უწყობდა ხელს ქონების დაგროვებას ქალაქში. მთელი ქალაქი არ იყო იქ, საზღვრებიც არსებობს 4 სხვადასხვა ის არის დასახელებული 4 კარი, საიდანაც იყო საგუშაგოები იყო რა, ისეთი კაცრი მეთვალყურება იყო, ის კი არა, თუ კი ვთქვათ, აი ესეც კარგი სახლია სტალინის პერიოდისა. თუ კი ვთქვათ, დაგიჭერდნენ რომ ბაჟი გაქონდა, რაღაცა ძალიან სერიოზული სანქციები იყო. მაგალითად, ერთი ფაქტი არის მოყოლილი, როგორ უყიდა აჭარელმა
ახალგაზრდამ საცოლეს თავშალი, რომელიც უპოვეს ამ საბაჟოზე და ბაში წაართვეს უნაგირის ქვეშ დამალული იყო და ბაში წაართვეს ცხენი. ხო წარმოგიდგენია? აი კი წარმოგიდგენია შეიძლება თავშალს ართვენდა და არა იმას საცოლეს იყო არ დათმოდა ცხენი დათმო. რაღაცა პრიორიტეტი მიიღო. ხო ახლა რაღაცა უფრო შენ რომანტიკულ ასპექტში გადაიქცა. რაღაცა რომანტიკულად ასე იქნებოდა. თავიდან კიდე იყო მეორე ის რომ რუსეთს ეგრძალებოდა სამხედრო ხაიდის ნაგებობების აშენება ქალაქში. რა მაგარია ყოფილიყვნენ რა ეს ანუ ეგ იყო ძირითადი მიზეზი, იმიტომ რომ რუსეთი ყოველთვის დედამიწისთვის საფრთხეს წარმოადგენდა ყოველთვის ამით. რომ ის მოშვებოდა, რა ქვია, ყოველთვის ყველასთვის არის დიდი ხიფათი და უბედურება. მაგრამ ისე მოხდა, რომ ეს ცხადია არ გაუჭირდა რუსეთის იმპერიას ანტი პორტოფრანკოს კამპანიის აგორება, იმიტომ რომ საზოგადოება, ხალხი, განსაკუთრებით ირგვლივ მაცხოვრებლები, გლეხები ვერ ხვდებოდნენ მის ეკონომიკურ მნიშვნელობას. კი ბატონო, ეს პროპაგანდა და დეზინფორმაცია რუსული მაშინაც როგორ აქტუალურად მუშაობს. ხო, რაღაცას მოწინავე ეკონომიკური იდეები ნაკლებად აწუხებს ხადია გლეხს და შეამზადა ამისთვის ნიადაგი და პირველი იყო რომელიღაცა აღარ მახსოვს, რომელიღაცა გემს დაუწესა ბაჟი, რომელიც ბათუმის პორტში შემოვიდა და ამაზე ევროპამ თვალი დახუჭა. ანუ როგორც შეიძლება ხდება რუსულ პროპაგანდისტაში ჯერ პატარა რაღაცები იწყებს და შემდეგ ზრდის ზეწოლას. კი ბატონო. ეგ იყო 1885 წელი, ანუ 78 წელს დაარსდა თუ რა ვიცი რა ქვია. გაჩნდა ეს. 85-ში უკვე სამხრივად თვითონ სამხრივად გააუქმა და ევროპამაც დასავლეთმა სხვა გზები გამოძებნა, რომელიღაცას კონსტანტინოპოლის არა და ტრაბზონის გავლით მე რამდენადაც გავლით, კი შეიძლება. და ნუ და ამით დამთავრდა პორტოფრანკოს ისტორია. და საინტერესო მოდი ეგეც მოუყვეთ ხო ანუ ბარემ აი რატო მაგათო რუსებს რატო უნდათ პორტოფრანკოს გაუქმება უგზავნოდა საქართველოსთვის, იმდროს ოკუპირებული საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი ხიდი იყო დასავლეთთან. აი ჩაუარეთ ახლა ალბათ კაცი. მან უნდა შემოაბრუნა მანქანა და შევიდეთ შეკრით. ერთი იმიტომ რომ ოსმალეთის ის არის, რა ქვია, მეზობელი და გამუდმებით ჰქონდა ინტერესი კონსტანტინოპოლზე. იდეა დღესაც არის რუსეთის იდეა, რომ კონსტანტინოპოლი უნდა იყოს შვენი, ანუ რუსეთის. და ეს ორი დიდი იმპერია მაშინდელი, არ ვიცი ამ დროისთვის რა არის, ავსტრო-უნგრეთი, ბრიტანეთი, ოსმალეთი, რუსეთი კიდე რა იმპერიები არის ამ დროს, რომელიც მე დაშალა პირველად. ნუ ძირითადად ეს არის რა. ხო და ორი ამხელა იმპერია ხმის მეზობელი არის და ცხადია რომ აქ თავდაცვითი ნაგებობები ჭირდება რუსეთს. თავდაცვითია თუ თავდაცქმითია კიდევ მეორე საკითხი არის. მისთვის პრინციპულად სტრატეგიული მნიშვნელობის იყო. და გააკეთა კიდეც ხოთა შორის დღემდე არის რაღაცები შემოგჩენილი მართალი ანგრევენ. აი მაგალითად სადაც იუსტიციის სახლი იყო, იქ იყო იუსტიციის სახლი რო აშენდა ხა ბოთლი. იქ იყო თავდაცვითი ნაგებობები. რაღაცები ახლა ფიროსმანის ქუჩაზე რაღაცა ნანგრევი დღემდე არის შემოგჩენილი. საფორტიფიკაციო ვარ მან შესული, იმიტომ რომ ბავშვობაში მან ფეხბურთს თამაშობდით ჩვენ. კი, უბანსაც არდაგანს ეძახდნენ, ახაც არდაგანი ქვია. არდაგანი არის არტაანის რუსული და თურქული სახელწოდება. ანუ ჩვენ რაღაცა თავმოყარე უნდა გვიშილდეს ხელს, რომ არდაგანი არ თქვათ, იმიტომ რომ რუსულიც არის და თურქულიც, არ ვიცი ფუძე საიდან მოვისვა. არტაანი არის ქართული სახელწოდება რა, ძირძველი ქართული მიწა. მე დიდი ის სახელი დავამკვიდროთ, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ არაფერი არ გამომივიდა. ერთი რესტორანი გახსნეს. სადღაც მართ მეგონი ზღვისპირას და შევთავაზე მენეჯერს, რომ არდაგანი არ დაარქვა არტაანი და თუმეტი, მაგრამ იმანაც არ დამიჯეროდა ხო? ქალაქს როგორ შეუძლია? მე მახსოვს, რატომ ხაცრა დაეჯერებინა? ფეხბურთის სათამაშოდ როდესაც მივდიოდით ამ მოედანზე, ყველა ეძახდა მას არდაგანის მოედანს და ხო, ამას ის მიზეზი აქვს, რომ ის გარნიზონი, რომელიც იდგა არდაგანში, ანუ არტაანში, თურქეთში,
მას შემდეგ რაც ბათუმი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში გადმოვიდა, წამოვიდა აქედან და დაბანაკდა მაგ არდაგანში და ეს სახელწოდება წამოვიდა. ძმები ნობელების მუზეუმი. ამ ნობელებზეც რომ მოუყვეთ ახლა იმ თაობას, რომელიც ამ ფილმს ნახავს, საბოლოოდ იმედი მაქვს, რომ რატო რით არიან დაკავშირებული ბათუმთან და ეს მუზეუმი თქვათ რის აღსანიშნავად, ანუ რა დამსახურების გამო ბათუმში. ხო, იმ ხალხს 100 წლის წინანდელ 100 წლის შემდგომ თაობას მინდა უთხრა, იმედი მაქვს ამ დროს ჯერ კიდე არსებობს ისა ჯერ კიდე თუ ისევ არსებობს ნობელის პრემია და აი სწორედ იმ ლეგენდარული ნობელის ერთ-ერთი ის არის რა ქვია ერთ-ერთი ძმა, რამდენიმე ძმა იყო, 4 მე მგონი, ლუდვიგი, ალფრედი, რობერტი და 4 არის ანზორი. და სწორედ ეს ძმები არის, რომელთაც დაარსეს ეს კომპანია, ძმები ნობელები თუ სწორად მახსოვს. რა საკეთებდნენ, რა საქმიანობას ეწეოდნენ? ქარხანა ჰქონდათ, რომელიც აფასებდა, ამზადებდა ნავთის ბიდონებს და ხის ყუთებს, რომელშიც მე ეს ნავთის ბიდონები ეწყობოდა და აგზავნიდა. ნავთობს უკავშირდება ამათი საქმიანობაც აქ, ხომ მე დაგიკავებ ამას და შენ დავაპარაკე. ეჭვი მაქვს რომ აი ეს თუ იწერს ახლა პირველად ვიწერ. ეჭვი მაქვს რომ ხელი შეხებასაც უნდა იწერდეს მაშინ, ხო? და ვცდილობ რომ ისე მეჭიროს. ისე მეჭიროს რომ არის საქმე რა ქვია. ხო, როგორც ამბობს წყარო, სადღაც 70-იან წლების ბოლოს, 1878 წელს მე მგონი, ერთ-ერთი ძმა ნობელი, ჯერ არ არის ნობელის პრემია დაარსებული და ნობელს რა გამოგონება აქვს, დენტი აქვს და აოხრა დედამიწა. აოხრა დედამიწა. და ჯერ არ არის ასე ერთი ცნობილი კაცი და ცხადია ბიზნესი აქვს უკვე და სადღაც რუსეთის იმპერიის სამხრეთში მოგზაურობენ ის რა ქვია რომელიღაცა ხის ჯიშის მოსაპოვებლად აკაკის ხე იყო ძალიან ის იყო აკაკის ხე რაღაცა პოპულარული რეწველობაში ასე ერქვა აკაკის ხე არა არ ვიცი შეიძლება დაგუგლა მაგის და ვნახავთ მერე არა არ ვიცი საქართველოს მგონი არ არის ეგ ნუ ალბათ კავკასია იმიტომ რომ მაშინ გადააწყდა ნავთობს სხვათა შორის ვარემ ჩაურთავ რომ აჭარაში მოპოვებული კაკლის ხის ფესვებიდან ამზადებდა რომელიღაცა ცნობილი ამდროინდელი ფორდი მე მგონი ისა მანქანის დეტალებს ხო მანქანის იმას რა ქვია საჭეს ხო და აი ასწორედ ამ დროს ნობელმა აღმოაჩინა ნავთობი ანუ უკვე აღმოჩენილი ნავთობი მან უკვე თავისთვის აღმოაჩინა და მიხვდა რომ ამაში кайფულის კეთება შეიძლება და სწორედ აქედან არის იწყება მე უკვე ბათუმში ჩამოდის კომპანიას აფუძნებენ და მგონი 1893 წელი არის რომ პირველი ის არის რა ქვია პირველი ქარხანა აშენეს ბათუმში და ამ დროინდელი არის ბათუმის მენავთობეთა საზოგადოების შექმნა აქედან არის ყოველ შემთხვევაში იწყება თარიღი არის 1893 წელი ბათუმში ნავთობის მრეწველობის დასაწყისი და ბონი უბანი რომელიც ახლოს არის ჩვენგან ახლა ჩვენ ვართ თამარის დასახლებაში ბონ სწორედ აქედან მოდის ბათუმსკაი ობშესა ნეფციანიკა როგორც ცნობილია ეს შენობა არ იყო ძმები ნობელების საცხოვრებელი ისა სახლი იყო მგონი სააგარაკე კომპანია არა იმიტომ რომ კომპანიის მისამართი გვაქვს დღევანდელი ნინოშვილის მაშინდელი ბულვარის ქუჩაზე და საერთოდაც ეჭვი არის რომ თავად მითხრა ამ სახლის ერთ-ერთმა მეპატრონემ ამ რომელ სახლზე არის საუბარი დღეს იქ არის რეკლამაში არ შეგვეძლება ალბათ ცნობილი კაფე ფანფანი ეს არის მელიქიშვილის და ნინოშვილის კვეთაში გავიგე სად არის კი უნივერსიტეტის სკვერზე დაახლოებით ხო და აქ რაღაცაში არ ვიცი რაღაც დოკუმენტში ვნახეო რომ ამ სახლში ჰქონდა კომპანიაო რაღაც პერიოდში ანუ ამ ეს ისტორიული სახლი არის აქ
იმის რა ქვია ნაკაშიძე იყო ასეთი მიხეილ ნაკაშიძე ცნობილი ჩაის მრეწველი და მე მისი შვილი იყო თამარ ნაკაშიძე რომელსაც ნიკოლოზის ტაძრის გახსნა უკავშირდება ასევე მე მისი ცნობილი შვილი გახდა ჭამუა მირეჯიბი და 21 წელსაც საერთოდაც რომ როცა დემოკრატიული რესპუბლიკა მიდიოდა საქართველოს აქ გაათიეს ბოლო ღამე და ასე შემდეგ. მოკლედ იმ ისტორიულ სახლში როგორც ჩანს, მის გამო შეიძლება ძვირფასი სახლი იყო და ლამაზი, ჰქონდათ ისა აქ მაგას ოფისი დღეს ქვია და მაშინ რა ერქვა? კანტორა, კი ბატონო, მაშინ იქ ჰქონდათ კანტორა. ხო შენობა არის ისა ლამაზი. სხვა ახლა მის არქიტექტურულ ღირებულებაზე ლაპარაკი არ შემიძლია, რამდენადაც კვალიფიკაცია არ მაძლევს ამის საშუალებას. კარგი, მე რა მაინტერესებს, იცი? მოკლედ ეს როჩილდები რატო ანუ რა მიზეზით გავიდნენ მე ანუ აღარ დარჩნენ ბათუმში, ხო? წავიდნენ, ესეც იმას უკავშირდება, ვთქვათ რომ 21 წელს უკვე რუსეთმა მე მგონი უფრო ადრე აღარ არიან, იმიტომ რომ ის სახლის შენებლობა დღეს როჩილდების სახლის გვაქვს ბათუმში, სადაც დავიბადეთ მთელი ბათუმი. მე ყოველ შემთხვევაში რომაც შენ ბათუმში დაიბადე? რუსთაველზე სამშობიარო სახლი. დღევანდელი სამშობიარო სახლი როა, ის არის როჩილდების სახლი, რომლის შენელობა დაიწყო 1899 წელს და 1916 წელს დასრულდა და ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი ქარტეხილები გამოვიდა, ამ დროს რევოლუციები, გაფიცვები და ასე შემდეგ არის და თან ისიც არის ცნობილი, რომ როჩილდებს ამ სახლში აღარ უცხოვრიათ. კი არის რაღაცა ძალიან რევოლუციური რევკომი და ასე შემდეგ იყო. კი ბატონო, რევკომიც მაგ დამთავრდა საქართველოს ოკუპაცია რუსების მიერ, იმიტომ რომ 1921 წლის 17 მარტს სერიოჟა ქავთარაძემ მაგ გამოაცხადა იქ ხარ მოგოყოლა ეს ამბავი. შეგვიძლია მივიდეთ მე იქ და ვაჩვენოთ. გამოაცხადა საბჭოთა ხელისუფლება. აი, ეგ ამბავი იქ მოვყვეთ მაშინ. ანუ ისიც მინდოდა ამითი რომ ჩვენთვის ცნობილი 25 თებერვალი საქართველოს გასაბჭოებას უძახიან, მაგრამ ოკუპაცია არის, გასაბჭოება რაღაც ეფემიზმი მგონია. 25 თებერვალი რეალურად არ არის, რეალობას არ ასახავს, იმიტომ რომ 25 თებერვალს დაეცა თბილისი და საქართველოს ბოლო ქალაქი ბათუმი დაეცა 17 მარტს. იმიტომ რომ ამ თითქმის ერთი თვის განმავლობაში ბრძოლები და სისხლისღვრები და გარკვეული წარმატებებიც კი ქონია გადავიტანეთ და ვერ ვიტყვით რომ რაღაცა ომი დამთავრდა 25 თებერვალს. 25 თებერვალს დაეცა საქართველოს დედაქალაქი, რომელსაც რა თქმა უნდა გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა, მაგრამ არა საბოლოო. ჩანს რომ მდინარე ხოროლის წყალთან ვართ. მედია ეს ისტორიული მდინარეა, იმ ხოროლის წყალი, მდინარე ხოროლის წყალის და შავი ზღვის შესართავში არის ძველი ბათუმი. ეს არის ბათუმის ცენტრი. აქ ბათუმის ციხე რო არის ახლა ქვია ბათუმის თამარის ციხე. თამარის ციხე აქ იყო ბათუმის ქალაქის მერი აქ იჯდა რა ბორცვზე. არ ვიცოდი. რა შავი ზღვის აჭარისწყლის და შავი ზღვის შესართავთან. იქ რა ახლა ბიძიები კორპუსს აშენებენ. მაგიტო აშენებენ რომ ისტორია უყვართ. და კარგად იციან ისტორია და იქ უნდა. აი ამ დინარე რო უერთდება ზღვას, ეგ აქედან დაიწყება ქალაქი. და იქ რო ბორცვი არის, ხა თამარის ციხე იცი? იქ ეკლესიაც არის. ეკლესია გვიანდელი არის, ანუ ახალ აშენებული არის, მაგრამ უნდა მოვწიოთ. შენ გადართე ხმას იწერ? კი, მე მგონი ჩავწერ. ასე ვერ მივხვდები, მის მომენტში ხოდა ეს არის ისა თან ციხე არის ძველი ის რა ქვია რა გვარი ეს უმავისლები მოკაცრად იუსტინიანის დროინდელი არის ეს არის მე-6 მე-7 საუკუნე ისა ბიზანტიის იმპერატორის დროინდელი ყველაზე ძლევამოსილი იმპერატორი არის ბიზანტიის ისტორიაში და მაშინდელი ციხე არის ახლა რაღაც ნანგრევები შემოგვიყვება ეს ფოტოშორის რამოდენიმე ჯერ ვარ თამარის ციხეზე ასული და ბიზანტიაში ვარ მთელი წამოვლენ მთელი ქალაქის აი დიდმა ნაწილმა მოსახლეობის დიდმა ნაწილმა არც კი არ შეიძლება იცოდეს მაგრამ ნაყოფი არის მე მგონი ჯვრის წერის დროს დადიან, იმიტომ რომ რამდენი არ ავედი მაგ ციხეზე, სულ ის ნების მაყრიონი დადის რა ფოტოს გადასაღებად დადიან თუ
იქ ჯვარს იწერენ, არ ვიცი, მაგრამ სულ რაღაცა მე მგონი რიგშიც კი დგან არის და დელეგაციები. მე გაგოჩერდით შუთიშანი არა გადადიოდა და სტილური მე როგორც ევროპელმა თუ მოვასწრებ თუ ყველას მე ვიყავი ჩემს ოჯახთან ერთად მახსოვს მე ჩემი და ჩემი შვილი დედა ჩემი და ჩემი სიძე ბეკა ვიყავით რამდენიმე წელს უკან დაახლოებით აი ალბათ 8-9 წელს უკან ვიყავით ბოლოს და მანამდე კიდე რამდენიმეჯერ ვიყავით მან საინტერესო იყო პირველი ასლა მან რაღაც საინტერესო სპონტანურად დავგეითე თავარის ხაზე ასლა სხვადასხვა რამდენიმე წლის წინ ერთმა სასულიერო პირმა თვითნებურად დაიწყო იქ რაღაცის მშენებლობა და ჩემზე გასაოცრად გააჩერეს, მაგრამ გვიანდელი ჩარევა დღესაც არის რაღაცა ხვევი რომ მიაშენა რაღაცა უნდა და არ ვიცი რა შემთხვევაში იქ სერიოზული ის არის დარღვევა და დანაშაულიც კი არა მარტო ძეგლზე დამატება ხო რაღაცა აი თავისებურად ალბათ ცუდი განზრახვით არ უნდა და მაგრამ ამას ყველაფერს ცოდნა და ისირდება რაც ამ შემთხვევაში ყველანაირი წესი და ნორმა არის დარღვეული იქ მერე ახლა რაც არ არის იქ არც პირველ და არც უკანას რეზიდენციები აქვს მონასტრებზე და ტაძრებზე მიშენებული. ხო და აი გამიკვირდა რომ გააჩერეს. იმიტომ რომ მე რაღაცებს ძველი იმის მიხედვით ვაკეთებდი. აქ არის გადაღებული ფინალური სცენა მევლუდის. აი მევლუდის რო სიკვდილის ჟია. და იგივე რაკურს ვეძებდი, რაღაც პროექტი მქონდა ფილმების იგივე წერტილებს ვეძებდი და იგივე რაღაც ვიდეო გავაკეთე და აღმოჩნდა რომ ის ადგილი სადაც მე ხდებიან და გარბიან საერთოდ აღარ არსებობს კედელი არის იქ შენებული. ხო და ის აღმოუშენებია იმ მოდელს როგორც ჩანს. და მე არც კი მოხსნეს ის ადგილი დარჩა ისევ. და თუ იმას გავითვალისწინებთ რომ არის დაახლოებით 1500 წლის ხო წარმოგიდგენია რამდენი ქვეყანა არის დედამიწაზე რომ 1500 წლის რაიმე აქვს საერთოდ. და დამატებით რამდენი კულტურის ხელში გაიარა ციხესიმაგრე. კი ბატონო. ანუ არაბები, ოსმალები, ბიზანტია. ახლა ჩვენ რა ტერიტორიაზეც ვართ, ეს არის წვანეკონცხის ტერიტორია, ხო? წვანეკონცხის ტერიტორიაა და ჩვენ მივდივართ ხობულეთისკენ და ამ ვიდეოში მათ შორის ერთ-ერთს ვაჩვენებთ არის ის მომენტი თუ სად მთავრდება დღეს ბათუმი. სხვაჭორს ეს ადრე ხო? ადმინისტრაციული ბათუმი. ეს ხო ადრე იმას ხელვაჩაურს ხო ეკუთვნოდა? ადრე კი, სადღაც აი მე მგონი ბათუმი ხელუჩემს ეკუთვნის დღესაც. არა, არა. სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს შემოუერთეს ეს ნაწილი ზოგადად მახსოვს. ეს გვირაბი სხვათა შორის ეს აღმოჩნდა ახლა ძალიან ცუდი როლი აქვს ასლან აბაშიძეს ისტორიის ნაწილში, მაგრამ ეს გვირაბი მის დროს გაიჭრა. და მე სააკაშვილმა დაამთავრა. სააკაშვილის მთავრობის დროს დასრულდა პროცედურა. ჩვენთვის ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელი ხელისუფლება რა დროს იყო ახლა. იმედი მაქვს სულ ცალფერზე კიდეა ჩვენს მომავალ საქართველოს. ახლა ვამბობთ ამას დიდ გულის ტკივილსაც ვაყოლებთ ხოლმე. ხო, ამ გვირაბს დიდი მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ სანამ გვირაბი გაიჭრებოდა, დავდიოდით მთით და უღელტეხილით დაახლოებული გზით. გზის პრობლემა ყოველთვის იყო. დამატებით 80 წუთი იყო სულ მცირე. ხო და თან გზის პრობლემა, ანუ გზის მოპირკეთების პრობლემა ყოველთვის იყო საქართველოში და არის და საშინელი გზა იყო განსაკუთრებით ჩემნაირი ვესტიბულარული პრობლემების მქონე ბავშვებისთვის და მერე უკვე ახალგაზრდებისთვის და ერთგვარი შვება არის რომ ამ გზაზე იცი რა იდეა მაქვს? ამ წვანეკონცხზე მე მახსოვს რომ არის რამდენიმე ისტორიული შენობა. ნუ ნანგრევებია რა, რაღაცა ინგრევა უკვე ხო არის?
ბატონო, თუ გინდა მიუძღვნათ ერთი. ხო და იქაც გავიდეთ, იმიტომ მე ვიცი რომ აი მაშინ მე მგონი შენც იმ პროექტში ხომ მუშაობდი ჩვენთან ერთად სტუდია რეკირო საკამოძიებას ვაკეთებდით და მან ფაქტობრივად ისეთი სიტუაცია დაიწყო მე რომ აი რაღაცა ბიზნესთან დაკავშირებული კომპანიები რაღაცებს ანგრევდნენ, უცვლიდნენ იერსახეს და იყო ყოფილება მოსახლეობის მხრიდან რაღაცა გადაღებული გვაქვს ჩვენ რაღაცა გამოიწყიდა ზოგს ფული მისცა ზოგს რაღაცა და ერთი სიტყვით აი პროტესტიც ჩაახშო მე რაღაცნაირად და ხო იმიტომ რომ ეს წანე კონცხი ციხის ძირი მახინჯაური იყო ძალიან მიმზიდველი მთელი იმპერიის მასშტაბით განსაკუთრებით გენერლებისთვის, გადამდგარი გენერლებისთვის, მაღალჩინოსნებისთვის, მოკლედ ვისაც დიდი ფული ჰქონდა, მოდიოდა 60-ში. ხო, და რაღაცა უდრტვინველი სიბერის გატარება უნდოდა და ამაზე იყო, რა ვიცი, აი კაციობა, ვინ შოვიდა იქ სააგარაკე ადგილს. სხვათა შორის რამდენიმე შენობა დღესაც არის უნიკალური, აი რა გითხრა. სოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების მიერ, სოფლიოს ყველაზე ცნობილი არქიტექტორების მიერ აშენებული შენობები იყო. იმით მდიდარი ადამიანების დაკვეთით, ცნობილი არქიტექტორების ევროპელი. ოკეი, და მაშინ როცა ჩვენ იქ მივალთ, აი იქ მოუყვეთ მე მაგ შენობების ისტორიები. გვჭირდება დავიხმაროთ სკვატია, იმიტომ რომ ორგანიზის კარგად ეკადგილები. მინდა ვიხმაროთ? სკვატი არის ისა, მამკაც ინსკილაძე, მეცახილად სკვატი. აი ჩვენ მომდევნო გადაცემაში, მომდევნო ფილმში უпростоრად აი ეგ ადგილები ავსახოთ და მაგაზე მოუყვეთ და კი შეუთანხმდე შენ მანამდე ადამიანს აღვიძებ. ესეც საშინელი მდგომარეობა, თან ყველაზე ამბობენ რომ ერთ-ერთი ბიზნესმენის საკუთრება არის, რომელიც დღეს ციხეში ზის. მაგრამ ახლა ყველაფერი მისი როგორ არის, არ ვიცი. შეიძლება რაღაცა ჭორიები ახლა ყველაფერი როგორი იყიდა თვითონ, მაგრამ თან მოვლილიც და მოწესრიგებულიც არ არის. მე შემიძლია ახლა მახინჯაურში რამდენიმე კარგი არის ყოფილი, კარგი იხვის ძეგლების პოვნა, მაგრამ აი რაც მწვანე კონცი არის ბარიაცინსკის, შაკოვის აი მაგარაკების პოვნა გამიჭირდება. ზოგის ნანგრევებია, ზოგის ნაშთებია, ზოგის მოკლე გზით უნდა გადასვლა და ასე შემდეგ. წვათივეს კარგად იცის, იმიტომ რომ ერთხელ ვიხავით. ხო და აი შესაბამისად გამოვეწყოთ რაღაცა. აი ბათუმში ვართ. ადმინისტრაციულ ბათუმში. და მომდევნო შაბათ შეგვიძლია რომ ეგ გავაკეთოთ. და აი დაახლოებით რაღაც აქვე და ჩაგვიცალეს ბათუმის შემადგენელი ნაწილი. ბატონო, ცნობილს არ უნდა იყოს, ალბათ ჩაქვიდეს არ სიამოვნებს, მაგრამ ნუ რა. მე რამდენადაც აი აქ უმთავრდება. შენ იცის სწორად, იმიტომ რომ აგერ მდინარე ჩაქვისხალი წერია, აქ უმთავრდება. და იქეთა მხრიდან ტრაფარეტზე აწერია ბათუმი. აი ეს ტრაფარეტი, რომელიც ახლა ჩვენთან ზურგით არის და ვერ აი ეს ტრაფარეტი არის. შევედით ჩაქვში, ხო? აი უკვე შევედით ჩაქვში რა. აქ დამთავრდება. აქ დასრულდა ჩაქვი არის ჩაქვი და ქობულეთი არის ქობულეთი. და აქ შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენ ვიდეო. ახლა ვარ ჩაქვის ცენტრში. ხო, ვინაიდან უკვე ჩაქვის ცენტრში ვარ. მომავალში ალბათ იქნება რაღაცა ისეთი ჩაქვი, ძალიან მაგარი ქალაქი. ან საცხოვრებლად იმედი საცხოვრებლად ახლა კლიმატის თვალსაზრისით არის გადასარევი. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩაქვი ითვლება დღეს ყოველ შემთხვევაში მე-21 საუკუნის 20-იან წლებში ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ითვლება ყველაზე ნალექიან უხნალექიან ადგილად და მე რა მოხდება კაციშვილმა არის ის, იმიტომ რომ აგერ არის ივლისის ბოლო ფაქტიურად და 2 დღეა რაც დაცხა. და წელიწადში თუ თოვლი არ იქნა ამ დროს ნუ მე მომწონს ქალაქებითაც ეს ტერიტორია ანუ რაღაც ის სამართლებაში მე მოკლედ გავთიშ